ვისაც ხატო არ გვეხერხება, გამოვიყენოთ ასეთი მზა კომპოზიციები და ამ მზა კომპოზიციების საშუალებით მოვხატოთ თუნდაც ეს ჭურჭელი. ამისათვის საჭირო რა? ვიტრაჟის სპეციალური საღებავები, ვიტრაჟის კონტური, შემდეგ რა თქმა უნდა სხვადასხვა ზომის ფუნჯები, ხელსაწმენზე აუცილებლად უსწორებთ ესე, უწმინდავთ თავს თავიდან და ვიწყებთ დამუშავებას. თუ სწორედ ვერ გაავლებთ მაინდამაინც იმ კონტურს, ამან არ შეგაშინოთ, იმიტომ რომ ეს უფრო ორიგინალური თავისუფალი გამოდის ესეთი სახით იხატება. ძალიან ორიგინალურად თავისუფლად იმუშავეთ, ძალიან არ იყოთ შეზღუდული და თუ რამეს შეგეშლებათ ამას წაშლით, სანამ სველია. სასურველია რომ რამოდენიმე საათი, ну 5 საათი, 6 საათი და საჭულად მეორე დღეს ეს ტიხრები რომ გაშრება, მერე დავიწყოთ ფერების ჩადება. თუ თქვენ ეს კომპოზიცია ამ ფურცლის საშუალებით ააგეთ და აღარ გჭირდება და ფიქრობთ, რომ ხეს გიშლით, შეგიძლია გამოიღოთ ფერის გამჭვირვალობა, ამ შემთხვევაში უფრო ჩანს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვხატოთ ძველ ტიხართან ერთად. ჩვენ უკვე დაასრულეთ საკმაოდ ორიგინალური ნამუშევარი გამოგვივიდა, ძალიან მარტივი, შეგვიძლია სანათურის გამოვიყენოთ, ჩავდეთ სანთელი და ულამაზეს იქნება. ასევე გამოვიყენოთ კიდევ სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთებს, რომელიც ძალიან ორიგინალურად მოიხატება და იქნება ჩვენი საავტორო ნამუშევრები.